მოგესალმებით, მეგახლავართ ტინა თინდავითაია, იაშვილის სახელობის ბავშვთა ცენტრალური საავადმყოფოს ურონეფროლოგიური სამსახურის ხელმძღვანელი. წარმოგიდგენთ დღეს ერთ-ერთ საინტერესო თემას, ერთ-ერთ ხშირ ინფექციას, საშარდე გზების ინფექციას. თუმცა მანამ სანამ ვისაუბრებთ ინფექციაზე, მოდით განვიხილოთ თვითონ საშარდე სისტემა, თუ რა ორგანოებით არის ის წარმოდგენილი. Საშარდე სისტემა ეს არის რთული სისტემა, რომელიც რამოდენიმე ორგანოს კოორდინირებული ფუნქციონირებით ასრულებს თავის საქმეს. ის წარმოდგენილია წყვილი ორგანოებით, ისეთი როგორიც არის წყვილი თირკმელი, წყვილი შარდსაწვეთი და შარდის ბუშტი. მოგეხსენებათ, თირკმელი ამ ორგანოთა შორის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მას მრავალი ფუნქცია აკისრია. ჩვენთვის ამ ეტაპისთვის რაც ყველაზე მნიშვნელოვანია რომ აღვნიშნოთ, ეს არის თვითონ შარდის პროდუქცია, რომელსაც თირკმელი ახორციელებს და მას აკეთებს, მას ასრულებს სისხლის ფილტრაციით, ორგანიზმისთვის საჭირო ნივთიერებების შეწოვით და რიგი ნივთიერებების გამოყოფით. ამგვარად თირკმლის ფუნქცია არის რომ ორგანიზმისთვის მავნე ნივთიერებები გამოყოს შარდთან ერთად და ჭარბის სითხე გამოყოს აგრეთვე ორგანიზმიდან. გარდა ამისა, ის რა თქმა უნდა ასრულებს ისეთ მნიშვნელოვან ფუნქციებს, როგორიც არის წნევის რეგულირება, სითხის ბალანსის რეგულირება, მას აქვს ჰორმონული ფუნქცია, სეკრეტორული ფუნქცია და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თირკმელები კარგად ფუნქციონირებდეს, ვინაიდან მომავალში თქვენ იცით, რომ თირკმლის დაზიანებასთან ერთად ჩნდება ისეთი მნიშვნელოვანი პრობლემები, როგორიც არის მაღალი არტერიული წნევა, როგორიც არის თირკმლის ფუნქციის დაქვეითება, სხვადასხვა ჰორმონული დეფიციტი და ასე შემდეგ. თირკმელში წარმოქმნილი შარდი წყვილი შარდსაწვეთის საშუალებით გადაადგილდება შარდის ბუშტამდე და შარდის ბუშტი წარმოადგენს უკვე კუნთოვან რეზერვუარ ორგანოს, რომელიც შეიგრძნობს სავსეობას, ეს რეგულირდება ნერვული სისტემის საშუალებით და ამ სავსეობის შეგრძნების შემდგომ იკუმშება და ხდება შარდის გამოყოფა. ეხლა რა წოდება საშარდე გზების ინფექცია? ძალიან მარტივად რომ ვთქვა, საშარდე გზების ინფექცია ეს არის ინფექცია საშარდე სისტემის ნებისმიერ დონეზე. ეს შეიძლება იყოს თირკმელი, ეს შეიძლება იყოს შარდის ბუშტი, ეს შეიძლება იყოს შარდსადენი. ხოლო თუ უფრო სამედიცინო ენით ავხსნით მას, მაშინ ჩვენ ექიმები საშარდე გზების ინფექციაზე ვსაუბრობთ მაშინ, როდესაც შარდში გვაქვს დიდი რაოდენობით ლეიკოციტები, რასაც პიურია ეწოდება და შარდის ნათესით ჩვენ გვაქვს ამუთესილი მიკრობი, რომელიც გვიდასტურებს ამ ინფექციას. უფრო მარტივად, საშარდე გზების ინფექცია, ეს არის ინფექცია საშარდე სისტემის ნებისმიერ დონეზე, რომელიც ორგანიზმში იწვევს ანთებით პროცესს. როგორც აღნიშნეს, საშარდე გზების ინფექცია ბავშვთა ასაკში არის ერთ-ერთი ყველაზე ხშირი უპირატესად ბაქტერიული ინფექცია და ითვლება, რომ პირველი ინფექციის გადატანიდან დაახლოებით 6-12 თვის განმავლობაში ჩვილებისა და ბავშვთა 30% აქვს განმეორებითი შემთხვევები. ითვლება, რომ საშარდე სისტემის განვითარების სხვადასხვა ანომალიები ის პირველი კლინიკური გამოვლინება სწორედ საშარდე გზების ინფექცია არის. თუ შევხედავთ, როგორი გავრცელება აქვს ზოგადად პოპულაციაში საშარდე გზების ინფექციას, მისი სიხშირე დაახლოებით 7%-ია, თუმცა ის მერყეობს ბავშვის ასაკის, გესის, რასობრივი კუთვნილების და რიგი ანატომიური თავისებურებებიდან გამომდინარე. ითვლება, რომ თეთკანიანებში უფრო ხშირი არის, ანუ კავკასიურ ასაკში უფრო ხშირი არის და თუ არ ჩავთვლით ახალშობილობის ასაკს, ყოველთვის გოგონაში საშარდე გზების ინფექცია უფრო ხშირია ვიდრე ვაჟებში. ითვლება, რომ მაღალი ცხელებით თეთკანიან გოგონას რომ აღენიშნებოდეს საშარდე გზების ინფექცია, ამის ალბათობა 16% და მეტი არის. არსებობს მთელი რიგი ფაქტორები, რომელიც განაწყობს ბავშვს საშარდე გზების ინფექციის განვითარებისადმი. პირველი ეს არის ასაკი და მოდი თითოეული ეს განმაწყობებელი ფაქტორი სათითაოდ განვიხილოთ. სხვადასხვა ასაკობრივ ჯგუფში საშარდე გზების ინფექციის გავრცელება არის განსხვავებული. როგორც თქვენ სლაიდზე ხედავთ, რომ განსაკუთრებით მაღალი სიხშირე არის წლამდე ასაკში და შემდგომ იმატებს გოგონებში უკვე სქესობრივი მომწიფების ასაკში. წლამდე ასაკში უნდა აღინიშნოს, რომ ჭარბობენ ვაჟები. განსაკუთრებით ეს ეხება 2-4 თვემდე ასაკს, როდესაც ვაჟებში საშარდე გზების ინფექცია უფრო ხშირი არის და ეს რიგი ანატომიური ფაქტორებით აიხსნება.
Snobilia, Rotlam de Asakshi, Pichep, Svajep, Arenish Nebot, Egrets of the Bully Physiologuri, Fimosi, Anu Mati Chuchari, Naglebat, Recta, Tabeluri, Da Ica, Microbis, Adkizia, Lurzovans, Gatilabit to Promartivia, Da Impactis, Persistire, Bam System, Mashigatilabit to Promartivia. Amitom Shiri Impacti, Bistros, Mots of the Bullets, Inadatota, Anu Circumcisio, Romels, Amtireps, Murecidives, Ashardexabis, Impactiabis, Sirshireps, Vajepsi. The two children am slide shell head out Nahautro, Sirshire, Zirita, that the Magali Procentis or at Modis in Vajepsi, Sada Circumcisio, Ariska Getabuli, Holomachi, Sada Zaris, S Procentim Quatrata Quatabulia. Tom the Monatsam a bit itulabarum as Arnishnovs from Memogit Odept. Am procedurii care ancor cele bisede mi vine aici statisticul atitul baro dahlo bitsamuti asati circumcizion de chat artes rom erti pacienti gader ce sa sarte ce bise infecții ca nu noi sarari rutinul at mod de boli recomandatia tum se tu vas agenișne bachiri episode bi eset autse batunda ei os catualisti nebuli scoa asa cobriuc cupsi rogort chedat gogo nebi oval twist arbo ben vajeps sa sarte ce bise infecții tu Sas recite, is it anatomy თავისა ბურებით აიხსნება კერძო თიმითირო გოგონების შარცადენი არის უფრო მოკლე და ფართე შესაბამისად ინფექციის გავრცელება აქ გაცილებით უფრო მარტივია. Ჩვენ როგორც ჩვენ ვისაუბრეთ დაახლოებით ცირკუმციზიო სტატუსზე, მდედრობით სქესზე როგორც რისკ ფაქტორზე, აგრეთვე რასობრივ კუთვნილებაზე. Მოდით თქვათ თუ როგორ შეგვიძლია საშარდე გზების ინფექციების ეგრეთ წოდებული კლასიფიცირება ანუ დაყოფა ყველაზე მარტივი კლასიფიკაცია არის ინფექციის ლოკალიზაციის მიხედვით. Თქვენ ნახეთ როგორ გამოიყურება საშარდე სისტემა, ის შედგება ზედა ნაწილისგან, ანუ თირკმელებისგან და ქვედა საშარდე ტრაქტისგან, ანუ შარდის ბუშტისა და შარცადენისაგან. Თუ ჩვენ გვაქვს ინფექციური ანთებითი პროცესი თირკმელში, მას უკვე ზედა საშარდე გზების ინფექცია, ანუ პიელონეფრიტი ეწოდება. Თუ ინფექცია მოიცავს თირკმლის პარენქიმას, მაშინ ჩვენ საუბრობთ პიელონეფრიტ თუ მხოლოდ მენჯპიელოვანი სისტემა არის დაინტერესებული, მაშინ ჩვენ საუბრობთ პიელიცე. Თუ ჩვენ გვაქვს ქვედა საშარდე გზების ინფექცია, მაშინ ეს შეიძლება იყოს ან შარდის ბუშტის ანთება, რასაც ციститი ეწოდება, ან შარცადენის, რასაც ურეთრიტი ეწოდება. Ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ესენი ეს აღნიშნული პათოლოგიები ვლინდება კლინიკურად განსხვავებული კლინიკური ნიშნებით და მათი მართვაც და პროგნოზიც აბსოლუტურად განსხვავებულია. Თუ ჩვენ ვისაუბრებთ ციститზე და რისკ ფაქტორებზე, ჩვენ ზოგადად ვისაუბრეთ თუ რა არის გამოწვევები ფაქტორები, გოგონებში რა თქმა უნდა ციститი ყველაზე უფრო მეტად არის გავრცელებული და თავისთავად დედრობითი სქესი არის რისკი ციститის განვითარებისთვის, აგრეთვე ესეთ რისკ ფაქტორებს მიეკუთვნება ვაგინალური ინფექციები, უკვე სქესობრივი მომწიფების ასაკისთვის სქესობრივი აქტივობა, რიგ შემთხვევებში სიმწუხნე, დიაბეტი და ასე შემდეგ. Თუ დავყოფთ საშარდე გზების ინფექციას მიმდინარეობის მიხედვით, მაშინ ჩვენ შეიძლება გქონდეს მხოლოდ ერთჯერადი ეპიზოდი, რაც უმეტეს შემთხვევაში გვაქვს, ან შეიძლება გქონდეს განმეორებითი ეპიზოდები საშარდე გზების ინფექციის. Თუმცა განმეორებითი ეპიზოდები შეიძლება განსხვავებულად მიმდინარეობდეს და მათი დაყოფა ხდება შემდეგნაირად. Ეგრეთ წოდებული დაუსრულებელი ინფექცია, ანუ იგულისხმება, რომ არაადეკვატური მკურნალობა არის, არასრულყოფილი მკურნალობა არის ჩატარებული, რის გამოც ინფექცია პერსისტირებს. Როგორ ვადასტურებთ მას? Საშარდე გზების ინფექციის დიაგნოზი ისმება შარდის ბაქტერიოლოგიური კვლევით. Თუ ჩვენ ინიციალურად გვაქვს დადასტურებული ბაქტერიული ინფექცია და დინამიკაში შარდის ბაქტერიოლოგიური კვლევის პასუხი მუდმივად გვაქვს დადებითი, მაშინ ჩვენ საუბრობთ დაუსრულებელ ინფექციაზე. Ჩვენ საუბრობთ პერსისტულ ინფექციაზე იმ შემთხვევაში, თუ თავდაპირველი წარმატებული მკურნალობის შემდეგ კულტურა არის ნეგატიური, ხოლო დინამიკაში კვლავ ბაქტერიოლოგიური კვლევის შედეგად იგივე პათოგენის ამოთესვა ხდება.
და რეინფექციას და როდესაც ჩატარდა სრულფასოვანი მკურნალობა, დინამიკაში განმეორდა ბაქტერიოლოგიური კვლევა, რომლის პასუხი ნეგატიურია, მაგრამ კვლავ ხდება ინფიცირება უკვე განსხვავებული პათოგენით, ამას უკვე ეწოდება რეინფექცია, რაც განსხვავებული, როგორც წესი, განსხვავებული პათოგენებით არის ხოლმე გამოწვეული. როდესაც ჩვენ საუბრობთ მასზე, ის ყოველთვის არის სიმპტომური. სიმპტომური ნიშნავს, რომ კლინიკურ გამოვლინებებთან არის დაკავშირებული. პიელონეფრიტის შემთხვევაში ეს არის მაღალი ცხელება, ეს არის ტკივილი მუცლისა და წელის არეში, ზოგადი ინტოქსიკაციის ნიშნები, რიგ შემთხვევაში ძლიერი შემცივნება, ზოგადი სისუსტე, გულის რევა, ღებინება. რაც შეეხება ცისტიტს, აქ როგორც წესი არის ლოკალური, ადგილობრივი შარდის ბუშტის კრეწოდებული გაღიზიანების, ანთებითი იცვლილებებით გამოწვეული კლინიკური ნიშნები, ისეთი როგორიც არის წვა, ტკივილი მოშარდვის დროს და ასე შემდეგ. აუცილებლად შობელს უნდა ახსოვდეს ესეთი მნიშვნელოვანი ესე ვთქვათ, ნოზოლოგია, როგორც არის ასიმპტომური ბაქტერიურია, რასაც ჩვენ ხშირად ხვდებით პრაქტიკაში. რას ნიშნავს ასიმპტომური ბაქტერიურია? ესეთ პაციენტებს, როგორც წესი, კლინიკური გამოვლინება არ აქვთ, მაგრამ შობელი რუტინული შემთხვევით, შარდის ანალიზის კვლევით, ადგენს შარდში ლეიკოციტების არსებობას. ან უბრალოდ ბაქტერიოლოგიური კვლევით, შარდში ადგენს ბაქტერიების რაოდენობას, თუმცა ბაქტერიების არსებობას, თუმცა ორივე ეს ლაბორატორიული კვლევის მონაცემები არ არის კლინიკურ გამოვლინებებთან შერწყმული. ამას ეწოდება ასიმპტომური ბაქტერიურია. ასიმპტომური ბაქტერიურია მიანიშნებს იმაზე, რომ ბაქტერია, რომელიც არის შარდის ბუშტში, არავირულენტურია, ანუ არ არის იმდენად ძლიერი, რომ ორგანიზმში გამოიწვიოს ანთებითი პასუხი, ან მასპინძელი ორგანიზმის დამცავი მექანიზმები ადეკვატურად ერევა უროპათოგენს, ისე რომ ის ვერ იწვევს კლინიკურად კლინიკური გამოვლინებების მანიფესტირებას. ასიმპტომურ ბაქტერიურიას არავითარ შემთხვევაში არ ჭირდება მკურნალობა. თუ ჩვენ აგრესიულად უმკურნალებთ ასიმპტომურ ბაქტერიურიას, აუცილებლად ამ მიკრობს ძალიან რეზისტენტულს გავხდით და შეიძლება მომავალში კლინიკურად გამოხატული საშარდეგზე ეს ინფექციის განვითარებაც კი გამოვიწვიოთ. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია საშარდეგზების ინფექციების დროს, ეს არის მათი დაყოფა ეგრეთ წოდებულ გაურთულებელ და გართულებულ ფორმებად. და რას ნიშნავს ეს? გაურთულებელი საშარდეგზების ინფექცია ნიშნავს, რომ ინფექცია ვითარდება პაციენტში, რომელსაც აღენიშნება ნორმალური ანატომიური საშარდე სისტემა, ნორმალური იმუნური სისტემა, მისი უროდინამიკა და შარდის პასაჟი არ არის დარღვეული. გართულებული საშარდეგზების ინფექცია უპირატესად გვხვდება ხოლმე ახალშობილებში, იმიტომ რომ ახალშობილებში ის როგორც წესი ახალშობილთა სეფსისის ნაწილი არის, ან გართულებული საშარდეგზების ინფექცია გვხვდება სხვადასხვა განვითარების ანომალიების დროს საშარდე სისტემის, ან საშარდე სისტემის ობსტრუქციით მიმდინარე სხვადასხვა პათოლოგიების დროს. განვითარების ანომალიები ბავშვთა ასაკში არის ძალიან მრავალფეროვანი, რომელიც ამ შემთხვევაში არ წარმოადგენს ჩვენი ლექციის თემას, თუმცა მინდა რამოდენიმე მათგანი ვიზუალურად, სქემატურად მაინც გაჩვენოთ. თქვენ ხედავთ ჯამთელ თირკმელს ნორმალური ანატომიური აგებულებით, რომელიც სქემატურად არის გამოხატული, ხედავთ თირკმლის აგენეზიას, ანუ ძალი თირკმლის არარსებობას, ხედავთ პატარა ზომის თირკმელს, თირკმლის ჰიპოპლაზიას, ხედავთ მულტიციストურ დისპლაზიურ თირკმელს. აგრეთვე ხედავთ ეგრეთ წოდებულ თირკმლის გაორებულ ანომალიას, რომელსაც ნამგლისებური თირკმელი ეწოდება. ხედავთ გაორებულ საშარდე სისტემას ორი შარდსაწვეთით. ხედავთ გაფართოებულ შარდსაწვეთებს, გადიდებულ მენჯფიალოვან სისტემას. ყველა ეს, რასაც თქვენ ხედავთ, ეს არის სხვადასხვა ტიპის საშარდე სისტემის განვითარების ანომალია. ყოველი ეს ანომალია არის საშარდე სისტემის ემბრიოგენეზის, ანუ მუცლად ყოფნის პერიოდში თირკმლის ფორმირების დარღვევის შედეგი, ან თირკმლის მუცლად ყოფნის პერიოდში გადაადგილების ეგრეთ წოდებული მიგრაციის შედეგი. თითოეული ეს პათოლოგია შეიძლება კლინიკურად გამოვლინდეს საშარდეგზების ინფექციით. ამიტომ, როდესაც ძალიან მცირე ასაკში ჩვენ ხვდებით ბავშვს საშარდე სისტემის ინფექციით, ჩვენ ყოველთვის ვაკეთებთ ულტრასონოგრაფიულ კვლევას, რათა გამოვრიცხოთ სხვადასხვა განვითარების ანომალია და ყოველთვის უნდა გვახსოვდეს, რომ ბავშვთა ასაკში თირკმლის ქრონიკული უკმარისობა
ხმების ყველაზე ხშირ მიზეზს სწორედ განვითარების ანომალიები შეადგენენ და ამიტომ დროული ამოცნობა და მათი დროული მართვა ეს არის მომავალში თირკმლის ქრონიკული უკმარისობის პრევენცია. Აგრეთვე რაზეც უნდა გავამახვილო ყურადღება ყველაზე ხშირი მიზეზი საშარდგზების ინფექციის ეს არის ბავშვთა ასაკში ვეზიკოურეთრული რეფლუქსი ანუ შარდბუს შარდსაწვეთის რეფლუქსი. Ჩვენ როგორც ვისაუბრეთ თქვით რომ თირკმელში წარმოქმნილი შარდი შარდსაწვეთის საშუალებით გადაადგილდება შარდის ბუშტამდე, შარდის ბუშტი იკუმშება და შემდგომ შარდი გამოდის გარეთ, რაც არის ნორმის პირობებში. თუმცა რეფლუქსის ანუ უკუდინების შემთხვევაში შესაძლებელია რომ შარდის ბუშტი შეკუმშვის შემდგომ შარდის უკუ ასროლა ხდებოდეს თირკმელამდე. Და სქემატურად თქვენ ხედავთ თუ ხარისხები როგორ არის გამოხატული. Პირველი ხარისხის შემთხვევაში დაახლოებით შარდსაწვეთის 2/3 შევსება ხდება. Მეორე, მესამე ხარისხის შემთხვევაში თქვენ ხედავთ როგორ დეფორმული არის თვითონ შარდსაწვეთი და ხედავთ თუ მეხუთე ხარისხის დროს თვითონ თირკმლის პარენქიმაც როგორ არის შეცვლილი. Უკუდინება შარდის, რა თქმა უნდა, ყოველთვის შეუწყობს ხელს, რომ ინფექცია ადვილად მოხვდეს თირკმელში და ხშირი ინფექციები განვითარდეს. Თვითონ მიზეზი ვეზიკოურეთრალური რეფლუქსის ძალიან მოკლედ რო ვთქვათ, ეს არის შარდსაწვეთის შარდის ბუშტში მოკლე ეგრეთ წოდებული ინტრამურული სეგმენტის შედეგი, რომელსაც მე ამ ეტაპზე ესე დაძრულებით არ შევჩერდები. Მოდით ვთქვათ, რა იწვევს საშარდგზების ინფექციას. Როგორც წესი, ეს არის ბაქტერიული ინფექცია, ანუ ბაქტერიებით გამოწვეული ინფექცია. თუმცა შესაძლებელია რომ ვირუსმაც და სოკომაც გამოიწვიოს საშარდგზების ინფექცია. ყველაზე ხშირი ინფექციის წყარო ეს არის ის მიკრობები, რომლებიც დასახლებულნი არიან ნაწლავის ფლორაში. Და ყველაზე ხშირი გამომწვევი არის სწორედ ნაწლავის ჩხირი, ეგრეთ წოდებული ეშერიხია კოლი და თქვენ ხედავთ, რომ 85%-ში სწორედ ეშერიხია კოლი იწვევს საშარდგზების ინფექციას. თუმცა რა თქმა უნდა, სხვა გამომწვევებიც არის შესაძლებელი რომ იყოს. ვირუსები, როგორც წესი, იწვევენ ცისტიტს, ანუ შარდის ბუშტის ანთებას. Ძალიან ხშირად ვირუსული ცისტიტი არის ეგრეთ წოდებული სისხლიანი, ანუ ჰემორაგიული ცისტიტი, როგორც წესი ის თვით ლიმიტირებადი არის, ანუ თავისთავად ლაგდება. ხოლო რაც შეეხება ფუნგალურ, ანუ სოკოებით გამოწვეულ საშარდგზების ინფექციას, აქ ყოველთვის უნდა გავითვალისწინოთ, რომ ეს არ არის ხშირი გამოწვევი, რომ სოკოების არსებობა უმეტეს შემთხვევაში უკავშირდება ხოლმე გახანგრძლივებას ანტიბიოტიკოთერაპიას, წინსწრებ ანტიბიოტიკოთერაპიას, ან რიგ შემთხვევაში დაქვეითებული იმუნური სტატუსის მქონე პაციენტებს, ან უკავშირდება შარდის ბუშტის კათეტერის ხანგრძლივ გამოყენებას. თქვენ ახლა სლაიდზე ხედავთ თუ როგორ იცვლება გამომწვევები იმის და მიხედვით ჩვენ გვაქვს გაურთულებელი თუ გართულებული საშარდგზების ინფექცია. ჩვენ ვთქვით რომ გაურთულებელი საშარდგზების ინფექცია არის ნორმალური ანატომიური რეაგებულების საშარდე სისტემა. აქ ხედავთ რომ 75%-ში არის ნაწლავის ჩხირი და დანარჩენი პათოგენები არის საკმაოდ მცირე პროცენტით წარმოდგენილი, მათ შორის სოკო დაახლოებით 1% არის. ხოლო თუ საუბრობთ გართულებულ შემთხვევებზე, ანუ როდესაც ჩვენ გვაქვს ანატომიური ანომალია, ან გვაქვს დაქვეითებული იმუნური სისტემით პაციენტი, ან ხანგრძლივი ანტიბიოტიკოთერაპიის შედეგად, მაშინ დაახლოებით 65%-ამდე მცირდება ნაწლავის ჩხირი და როგორც ხედავთ 11%-ია უკვე ისეთი ბაქტერია, როგორც არის ენტეროკოკი. Და დაახლოებით 7%-ში ადგენს უკვე სოკოებით გამოწვეული ინფექცია. ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ ჩვენთვის რაც არის, რომ ვიცოდეთ თუ როგორ ხდება ინფიცირება, ანუ როგორ ხდება გამომწვევი საშარდე სისტემაში. ჩვენ ვთქვით, რომ ძირითადი გამომწვევები ბინადრობენ ნაწლავის ფლორაში და შესაბამისად მათი ლოკალიზება პერიურეთრულ, ანუ შარდსადენის ახლო მდებარე მიდამოში არის ძალიან ადვილი, ხო, განსაკუთრებით გოგონების შემთხვევაში. აღნიშნული მიკრობებით პერიურეთრული უბნის დასახლება
ჩვენ ძალიან ხშირად ხვდებით განსაკუთრებით ეს ეხება მცირე ასაკის გოგონებს გარკვეული ჰიგიენური ნორმების ნაკლები დაცვის პირობებში და ასე შემდეგ. ესეთ დროს დასახლებული მიკრობები მათ გააჩნიათ სპეციფიური თვისებები, რომ ადვილად, რაზეც ჩვენ ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებთ, ადვილად მიუმაგრდნენ შარცადენის ლორწოვანს და შემდეგ დაიწყონ სვლა შარდის ბუშტიდან ზემოთ თირკმელებამდე და გამოიწვიონ ანთებითი პროცესი. Თუ როგორ ახორციელებენ ამას, თქვენ ხედავთ ერთ-ერთ ყველაზე ხშირ მიკრობს, პათოგენს, ეს შერიხია კოლის ან ნაწლავის ჩხირს, რომელსაც ესეთი აგებულება აქვს და თქვენ ხედავთ როგორი წანაზარდები აქვს, რაც მას ძალიან ადვილად იხმარება აი ლორწოვანში გადაადგილებაში და ხედავთ როგორი არის მისი მიმაგრება ეპითელურ შრეზე უკვე საშარდე სისტემის. ეს უფრო ისეთ დაწვრილებით დონეზე, თქვენ ხედავთ ნაწლავის ჩხირს, რომელიც ცდილობს რომ მიუმაგრდეს ლორწოვანს, იწვევს ადგილობრივ ანთებით ცვლილებებს, აზიანებს ადგილობრივ ლორწოვანს, უფრო ქვეშ მდებარე სტრუქტურებსაც, რომ ადვილად შემდგომში მოახერხოს შემდგომი გადაადგილება. და რაც კიდევ ყოველთვის უნდა გვახსოვდეს, აღნიშნულ მიკრობებს აქვს ეგრეთ წოდებული ბიოგარსის შექმნის უნარი, რის გამოც მათ ხანგრძლივად შეუძლიათ ისეთ არააქტიურ პირობებში იყვნენ და გააქტივდნენ შესაბამისი ხელსაყრელი გარემოს შემთხვევაში. ეს არის ერთ-ერთი ესეთი კოლონია, რომელიც ლატენტურად მდებარეობს და შემდგომში შესაძლებელია მისი რეაქტივაცია მოხდეს. თითოეულ პათოგენს, ან თითოეულ გამომწვევს აქ ძალიან ბევრი დამხმარე საშუალებები, მისამაგრებლად გარკვეული ტოქსინის გამომუშავების თვალსაზრისით, თითოეული პათოგენი, რომელიც იწვევს საშარდე გზების ინფექციას, აღჭურვილია ძალიან ბევრი მექანიზმით იმისათვის, რომ გადალახოს შარდის ბუშტის ლორწოვანში არსებულ დამცავი მექანიზმები. როგორია კლინიკური გამოვლინებები საშარდე გზების ინფექციით? ძალიან მრავალფეროვანია და მნიშვნელოვნად განსხვავდება ასაკის მიხედვით. რაც უფრო მცირეა ბავშვის ასაკი, მით უფრო არასპეციფიურია. რას ნიშნავს არასპეციფიური? ყოველთვის, როდესაც ჩვენ კლინიკურ გამოვლინებებზე ვსაუბრობთ, ყოველთვის ვცდილობთ, რომ სისტემის შესაბამისი გამოვლინებები იყოს. თუმცა ძალიან მცირე ასაკში საშარდე გზების ინფექცია შეიძლება გამოვლინდეს ისეთი ნიშნებით, როგორც არის სიყვითლე, რომელიც აბსოლუტურად შეიძლება საშარდე სისტემასთან კავშირში მშობლისთვის ან ზოგიერთი დაუშვოთ კლინიცისტისთვის არ იყოს. ის შეიძლება გამოვლინდეს უმადობით, ღებინებით, რიგ შემთხვევაში გახშირებული ნაწლავთა მოქმედებითაც კი. უფრო მოგვიანებით ასაკში უფრო შესაძლებელია, რომ მოხდეს ჩივილების ლოკალიზება, იმიტომ რომ აქ უკვე დაახლოებით ორი წლიდან ბავშვს ასწევს უნარი, რომ თქვას მუცლის ტკივილის შესახებ, წვის შესახებ, თვითონ მოშარდვის გარკვეული ჩივილების შესახებ. რიგ შემთხვევაში ჩნდება უნებლიე შარდვა, რაც მანამდე ბავშვს არ ჰქონდა. ხოლო უფრო, რა თქმა უნდა, 6 წლის ასაკის შემდგომ აღნიშნული ჩივილების გამოხატვა უფრო ადვილია და უფრო ადვილად ხდება და უფრო სწრაფად დიაგნოზის დასმა. რატო არის მნიშვნელოვანი, რომ დროულად ამოვიცნოთ საშარდე გზების ინფექცია განსაკუთრებით? იმიტომ რომ მცირე ასაკში პრაქტიკულად გამორიცხვის დიაგნოზი არის. თქვენ უნდა გამორიცხოთ ყველა სხვა მიზეზი ცხელების, რათა საბოლოოდ ჩვენ მივიდეთ საშარდე გზების ინფექციამდე. როგორ ისმება საშარდე გზების ინფექციის დიაგნოზი? პირველი და ყველაზე ისეთი მნიშვნელოვანი საწყისი მეთოდი, ეს არის შარდის საერთო ანალიზი, რომელიც ყველამ ვიცით. თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია განსაკუთრებით ბავშვთა ასაკში შარდის სწორი შეგროვება. არსებობს შარდის შეგროვების რამოდენიმე მეთოდი განსაკუთრებით მცირე ასაკობრივ ჯგუფში და ალბათ ყველანი დედები ხართ და შეგიგროვებიათ ეს შარდი, განსაკუთრებით ლამაზე ასაკში საკმაოდ რთულია. გამოიყენება ეგრეთ წოდებული კოლექტორები, ანუ ადგეზიური ჩანთები, რომელიც უმაგრდება ბავშვის გარეთა გენიტალიებს და ის განსხვავებულია გოგონასთვის, განსხვავებულია ვაჟისთვის. მიუხედავად იმისა, რომ თქვენ აუცილებლად ჰიგიენური ნორმების დაცვით გამოიყენებთ ამ კოლექტორს, რა თქმა უნდა, ის ყოველთვის არის ძალიან მაღალ პროცენტულ შემთხვევებში ცრუ დადებით შედეგებთან დაკავშირებული, იმიტომ რომ შარდი ესეთ შემთხვევაში მეტნაკლებად მაინც ყოველთვის არის კონტამინირებული, ანუ დაბინძურებული. უფრო მოზრდილ ასაკში
გაცილებით უფრო მარტივია შარტის შეგროვება, ეს არის სპეციალური ჰიგიენური აბაზანის შემდგომ შუანაკადის შეგროვება, რომელიც ყოველთვის გაცილებით უფრო სარწმუნოა, ვიდრე კოლექტორის გამოყენება. Უფრო სარწმუნო მეთოდები არის შარტის ბუშტის კათეტერიზაცია, თუმცა ეს არის ინვაზიური მეთოდი, რომელიც არის ტრავმატიზაციასთან და აგრეთვე ზოგ შემთხვევაში ინფიცირების რისკებთან დაკავშირებული და ეგრეთ წოდებული, უფრო სამედიცინო ალბათ თვალსაზრისით საინტერესოა, არსებობს ესეთი მეთოდიც, ბოქვენზე და პუნქცია, როდესაც მცირე ასაკის ბავშვს თვითონ სპეციალური ნევსის საშუალებით შარდის ბუშტიდან უღებენ შარდს. თუმცა ესეც არის საკმაოდ რთული პროცედურა და ესეც გარკვეული სიფრთხილის გამოყენებით რიგ შემთხვევებში გამოიყენება. თუ როგორ ხდება შარდის შესწავლა? Არსებობს ორი მნიშვნელოვანი მეთოდი, ეგრეთ წოდებული დიპსტიკ მეთოდი და შარდის მიკროსკოპი, ანუ შარდის დათვალიერება ელექტრონული მიკროსკოპის ქვეშ. დიპსტიკი არის, როგორც თქვენ სლაიდზე ხედავთ, ეგრეთ წოდებული ჩხირი, რომელზეც არის იმპრეგნირებული სხვადასხვა ნივთიერებები. ჩვენ აღნიშნულ სტიკს, ანუ ლაბორატორიის თანამშრომელი, განსაზღვრავს, დებს ამ სტიკს შარდში გარკვეული პერიოდის განმავლობაში, აყოვნებს მასში და შემდგომ აღნიშნული ნივთიერებების ფერის ცვლილებების მიხედვით განსაზღვრავს, თუ რა ცვლილებები გვაქვს ჩვენ შარდში. აღნიშნული კვლევის საშუალებით, როგორც თქვენ ხედავთ, ჩვენ შეგვიძლია დავადგინოთ, არის თუ არა შარდში ლეიკოციტი. ლეიკოციტი ეს არის ანთებითი უჯრედი, რომელიც ყოველთვის ანთებაზე მიანიშნებს განსაკუთრებით საშარდე სისტემაში. ჩვენ შეიძლება ვნახოთ შარდში სისხლი, რაც აგრეთვე შეიძლება ჰქონდეს საშარდე გზების ინფექციის დროს. შეიძლება განსაზღვროთ ცილის არსებობა და ვნახოთ თუ რა რაოდენობით ცილა არის შარდში. და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ტესტი არის ნიტრიტული ტესტი, რომლის პოზიტიურობის შემთხვევაში ჩვენ საუბრობთ შარდში ბაქტერიის არსებობაზე. ეს არის ერთ-ერთი კიდევ მიმანიშნებელი, რომ შარდში არის ინფექცია. თუმცა იმისათვის, რომ თქვენ დასვათ საშარდე გზების ინფექციის დიაგნოზი, აუცილებელი არის შარდის ბაქტერიოლოგიური კვლევა, ანუ შარდის ნათესი. მხოლოდ დადებითი შარდის ბაქტერიოლოგიური კვლევის საფუძველზე ჩვენ საუბრობთ რეალურად საშარდე გზების ინფექციის არსებობაზე. და აქაც ბაქტერიების რაოდენობის მიხედვით ჩვენ ვადასტურებთ ან ვუარყოფთ საშარდე გზების ინფექციის არსებობას. შესაბამისად, ბაქტერიების რაოდენობა, კოლონიების რაოდენობა შარდში ბაქტერიოლოგიური კვლევის დროს განსხვავდება იმისთან მიხედვით, თუ როგორ იყო შარდი შეგროვებული, ეს იყო შუანაკადი, ეს იყო ბოქვენზედა პუნქცია, თუ ეს იყო კათეტერიზაცია. თუმცა ის დეტალებია, რომელიც ალბათ უფრო ექიმისთვის არის მნიშვნელოვანი და რასაც ალბათ ექიმი თვითონ აგიხსნით უშუალოდ შემთხვევების დროს. და რატო ვისაუბრეთ ჩვენ ამდენი საშარდე გზების ინფექციაზე? საშარდე გზების ინფექცია, რა თქმა უნდა, ეს არ არის საშიში ინფექცია, ეს არის ინფექცია, რომელიც ადვილად და დროულად ინკურნება. თუმცა, როგორც ჩვენ ვისაუბრეთ, გარკვეულ პროცენტში მას აქვს მორეციდივე ხასიათი. ჩვენ ვთქვით ამის შესახებ. ვთქვით, რომ ძალიან ხშირად საშარდე გზების ინფექციის უკან იმალება სხვადასხვა განვითარების ანომალიები. ამგვარად, საშარდე გზების ინფექცია, განვითარების ანომალიები, შარდის ბუშტის დისფუნქციით მიმდინარე სხვადასხვა დაავადებები, ეს არის უკვე რისკ ჯგუფის ბავშვები, რომელთაც განსაკუთრებული მეთვალყურეობა ჭირდება. და რატომ? ყოველი საშარდე გზების ინფექციის შემთხვევაში დაგვიანებული არასწორი მკურნალობის, ან რიგ შემთხვევაში დროულად დაწყებული მკურნალობის დროსაც კი შეიძლება გარკვეულწილად განვითარდეს ნაწიბური. ნაწიბური გულისხმობს იმას, რომ ნორმალური ქსოვილი, ესეთ შემთხვევაში თირკმლის ნორმალური ქსოვილი არის დაზიანებული. და როგორ ვადგენთ ჩვენ ნაწიბურის არსებობას? არის სპეციალური კვლევა, რომელსაც ეწოდება სინტიგრაფია. ჩვენ გამოვიყენებთ სპეციალურ იზოტოპს, DMCA იზოტოპს, და თქვენ აქ ხედავთ ფოტო პენიურ უბანს, ანუ სადაც არ მოხდა იზოტოპის ჩართვა. ეს ის უბანია, რომელიც შეესაბამება თირკმლის ნაწიბურს. და თქვენ შეგიძლიათ წარმოიდგინოთ, რომ თუ ხშირია საშარდე გზების ინფექციები,
თუმას პერსისტული ხასიათი აქვს, რა თქმა უნდა, აღნიშნული ნაწიბურების რაოდენობა შესაბამისად შესაძლებელია ბევრი იყოს და თავისთავად ეს ფუნქციაზე მნიშვნელოვან ზეგავლენას ახდენს. რა შეიძლება ხშირმა ინფექციებმა და ნაწიბურმა გამოიწვიოს, რა თქმა უნდა, ჩვენ ვისაუბრეთ თირკმლის ფუნქციაზე და ვთქვით, რომ თუ თირკმლის დაზიანება ხდება, მაშინ ჩვენ შეიძლება ნორმალური არტერიული წნევა აღარ კონდეს და კონდეს მაღალი მაჩვენებლები, თუ თირკმლის ფუნქცია დაირღვევა, შესაძლებელია რომ შარჩი გაჩდეს ცილა, რასაც პროტეინურია ეწოდება, რაც თავისთავად მნიშვნელოვანი რისკ ფაქტორია და საბოლოოდ ყოველივე ამან შეიძლება თირკმლის ფუნქციის დაქვეითება და მომავალში თირკმლის უკმარისობაც კი გამოიწვიოს. Akidan gamomdinare, საშარდე გზების ინფექციის გართულებული ფორმების დროული ამოცნობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. მარტივი საშარდე გზების ინფექცია, თუ ჩავისაუბრებთ მკურნალობაზე, ციციტის მკურნალობა არის საშუალოდ 3-5 დღე, რაც შეეხება პიელონეფრიტის, ანუ ზედა საშარდე გზების ინფექციის მკურნალობას, ეს არის 7-14 დღე. Რეკომენდაციების რო შევაჯამოთ თვითონ საშარდე გზების ინფექციაზე, მოდით ვთქვათ, რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ხშირი ბაქტერიული ინფექცია ბავშვთა ასაკში. ეს ადვილად უპირატესად არის ბაქტერიული გენეზით, როგორც წესი ადვილად ემორჩილება ანტიბაქტერიულ მკურნალობას და უმეტეს პროცენტ შემთხვევაში ბავშვებს მხოლოდ ერთი ეპიზოდი აღენიშნებათ მათი ცხოვრების განმავლობაში. არსებობს მთელი რიგი რისკ ფაქტორები, რასაც ყოველთვის ვითვალისწინებთ, როცა მართავთ ბავშვებს საშარდე გზების ინფექციებით, მაგრამ განსაკუთრებული ყურადღება არის იმ ჯგუფთან, რომელთა შემთხვევაშიც არის გართულებული ფორმები. მათ ჭირდებათ განსაკუთრებული მეთვალყურეობა და ბავშვთა ნეფროლოგების მუდმივი ზედამხედველობა. Მადლობთ ყურადღებისთვის.